მივესალმები ყველა იმას, ვინც ჩვენ გვისმის ჩვენი სმენელია. მართალია ბევრს გულზე არ ვეხატებით, მაგრამ მათზენდიზე იყოს. მეგობრებო, იმათვის ვინც ჩვენ ხშირად გვისმის, მინდა ერთი რამე გაგიზიაროთ. აი ხო თქვენ მოისმენთ ჩანაწერს, ერთი პიროვნების საუბარი არის აღსარებასავით, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაში არის. ვთქვათ, მოსმენის დროს ცოტა გულისხმიერები ვიყოთ. ძალიან უჭირს ადამიანს, უმძიმესი დაავადება აქვს, მეოთხე სტადიის სიმსივნე აქვს და მოიხსენებათ ეს რაოდენ რთული დაავადება. აგერკვე მეხუთე მეექვსე წელია ესე წვალობს ეს პიროვნება და გულიდან ამოძახილი რაც მას აქვს, აი სწორედ ამის განცხადება ეხლა რასაც თქვენ მოისმენთ, იქნებ ღმერთმა ისმინოს მისი აღსარება, ლოცვაც შეიძლება ეს დავარქვათ ამას საუბარია და ცოტა უფრო გაგებით შევხვდეთ ამ საუბარს. მართალია ქართულის ცოტა ყველაფრის მიმართ ცოტა იუმორისტული და ცინიკური დამოკიდებულება აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში გამონაკლისი დაუშვოთ, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ. დახმარების ყველანაირი ფორმა და ერთგვარი დახმარება ყველა ჩვენთაგანი, ვინც მენის დროს რაღაცნაირად მოზიარე იქნება იმისა, რასაც ლაპარაკობს, იქნებ მოხდეს სასწაული და გარკვეული გაგებთ ეს პიროვნება, რომელიც ახლა ჩვენს წინაში არის თავისი საუბრით, რაღაცნაირად შევეხიდოთ. პიროვნება ათენში არის, უბრალოდ საბერძნეთში, საბერძნეთის ერთ-ერთ კუთხეში მოქალაქეა იგი და სამი შვილის დედა, რომელსაც აი ესეთი მძიმე სცენით ხვდება ცხოვრებას და ძალიან უჭირს. უჭირს არა მატერიალურად, მატერიალურად ხო ვინ არის დალხინებული, მეგობრებო, უფრო მეტი თანადგომაა საჭირო და ალბათ აქ პარალიზი შეიძლება გავხსენოთ პატონგია მაისაშვილს, როგორ უჭირდა და თანადგომას თხოვა მთელ ქართულ მოსახლეობას, არა მარტო ქართულ მოსახლეობას, ალბათ იცით როგორ ითხოვა, მან შემეწიეთ ლოცვითო. რა შეუძლია ადამიანს გარდა იმისა, რომ უთანაბრძნოს მხარში ამოუდგეს და მასთან გარკვეული გაგებით ის ტანჯვაც მიიღოს და გაიზიაროს. ამიტომ აი ეს პიროვნება, ვისაც ახლა თქვენ მოისმინდა, საქალბატონ ლია ლოჩოშვილი, რომელიც სამ შვილის დედა, როგორც აღნიშნე, უმძიმესი დაავადებით ებრძვის აი ამ სენს, თქონდა სამედიცინო საშუალებებიც არის ჩარეული აქ, მაგრამ მოგესალმებით, თუ ღმერთს არ უნდა არაფერი არ გამოვა, რაც ღმერთს არ აწერდეს, არა საქმე არ იქნების. ამიტომ ლია თანადგომას ითხოვს და აი ჩვენი მოვალეობაც არის, თუ ჩვენთაგანი არში დავთქეთ, ვთქვათ გულისყურით მოისმინოთ, ცოტა ჩავფიქრდეთ. ეს არის ადამიანი, რომელიც რაღაც ამწუთი სოფელში, ესე იგი ამწუთი სოფლით ტყობას განიცდიდეს. ეს არის დედა, ქალი, მეუღლე, რომელიც აი ესეთ ფუნქცია ცოტა წართმეულია და ითხოვს თანადგომას. პირად მე ამას არ ვიცნობ, არც ფიზიკურად არც მინახია. ინტერნეტ მეშვეობით ხა ინტეგრაციის პირობებში ინტერნეტმა მთელი ადამიანები თითქოს სახლში შემოგვიყვანა და ამის მეშვეობით ამან არ ვიცი რა მანქანებით როგორ მომძებნა. აუ წოდეთ ჩვენი ხელი დახმარებისა და ღმერთ მეინებოს, რომ ეს დახმარება ჭეშმარიტი ყოფილიყოს და არა ყალბი. ვთქვათ მოუსმინოთ და შემდეგ ჩვენი რაღაც გარკვეული წვლილი ფიქრით, ლოცვით შევეციოთ. მოგესალმებით ყველას. არასოდეს არ მიფიქრია, რომ ჩემი ავადმყოფობის ამბავი სადმე მომეყოლა, რამე გამეკეთებინა, მაგრამ გადამწყვიტე, რომ მოგიყვეთ, გაგადამხდა თავს და ღმერთმა რამდენი გეგმა დააწყო იმას ის, რომ მე მასთან მივეყვანე. დავიწყებ თუ თავიდან, როგორ გავიცანე ერთი ფთისნიერი ადამიანი რევაზ ბაქტაძე. ყავდა ერთი კლასელი გოგონა, რომელიც უკვე 35 წელია საერთოდ არ მინახი. და ერთ ღამეს ნახე ეს ძმარი, რომელიც გოგონა რაღაც წიგნს მიკითხავდა. ეს რა არის? ესე ჩემი არ არისო, ლიაო, მაგრამ მე შემიძლიაო რომ დაგეხმარო და წაგიკითხო. გაოცებული ვიყავ. დილის რო გავიღვიძე, რატო ავათე Facebook-ზე, რატო მივედი საერთოდ დილის ექსპერიმენტზე?
მომწერალი ნუ გამიკვირდა ძალიან საუბრობ მე უთხარი ესე სიზმარზე და მითხრა შენ თუ ღმერთს ეძებ მე გაგაცნობ ერთ პიროვნებაში რომელიც დაგეხმარებაო ღმერთის ის მოწებნაში აი ესე გავიცანი ბატონი რეზე ამის შემდეგ სულ ჩიკავით ესე ვთქვათ მიყავდი ბატონ რეზეს ბიბლიასთან მე როგორც პატარა გოგო არ დავფიქრებულვარ რომ სერიოზულად მომეკიდა ხელი არ ჩავფიქრებულვარ მაგაზე სულ ესე მეორე ხარის ხოვნად უყურებდი მაგრამ მოვიდა გასაცდელი გასაცდელი არ დავფიქრებულვარ რომ მეთმა რატომ მიმიყვანა ამ ხალხთან არ დავფიქრებულვარ რომ მეთმა რატომ გამიკეთა ესე აი პატარა ბავშვის გონებით ვიყავი სანამ კარგად არ გამაწნა სილა მეთმა იქამდე არ უგდე ყური დაავადება მქონდა ცირკველებზე ოპერაციები გაკეთებული მქონდა ცირკულზე ერთი ოპერაცია გაკეთებული მქონდა და კიდე ღვერთისკენ არ მივიწევდი მაგრამ ეხლა ბოლოს ძალიან მაგრად გამარტყა აღმოჩნდა თავში თავში რომ აღმოჩნდა წავედი ათენში და აი ჩამომენგრა ქვეყანა თავზე ესე ვთქვა თელის ცეცერი სამყარო დამენგრა თავს სამი დღის განმავლობაში ტირილი ფიქრები რაღაცა უაზრობები თავის მოკვლა და რა ვიცი და ამერიკა ბატონმა რეზო და ესე იგი ერთი საუბრის შემდეგ მდგომარეობიდან გამოვედი დავინახე რომ სანამ ღმერთის ნება ცხოვრებას აზრი აქვს არ შეიძლება ესე დავარდნა ესე დეპრესიაში ჩავარდნა პირველი საუბარი რაც იყო ჩვენი ეს იყო ის რომ ლიამ საღამოს რომ დაწვევი გადაშალე შენ ცხოვრება როგორც ერთი ფილმია ესე დაშალე შენ წინაშე და დაინახე რა ცუდი გაქვს დაკეთებული და რა კარგი გაქვს დაკეთებულიო ესე იგი საღამოს რომ დავაკეთე ესა ისეთი ილუზია მქონდა რომ ვითომ მაგიდაზე გადავშალე ერთი დიდი ფილმი და პატარა ასაკიდან რაც მეხსიერება მაქვს იქიდან მოყოლებული რაც გამახსენდა რა თქმა უნდა ყურებდი ამ ჩემს ფილმს შემრცვა იმიტომ რომ იმდენი აი ბავშვებიდან მოყოლებული იმდენი ცუდი მაგ გაკეთებული რომ აი ჩემი თავის შემრცვა და სამაგიეროდ დილით რომ გავიღვიძე ისეთ სიმშვიდეს გრძნობდი ისეთ სილაღეს გრძნობდი რომ ვიცი რომ მე ეს მოვინანიე და აპატია ღმერთმა იმხელა ტვირთი მომეხსნა გულიდან რომ არც ტიროდი არც არაფერს არ ვაკეთებ და სიხარულში ვიყავი იმიტომ რომ მოიხსნა ის ჩაჭიჭული წარსული ჩემი სხეულიდან ისე გახარებული ვიყავი მე ისე ყოველ საღამოს ლაპარაკობდით მე და ბატონ რეზო და მისი მეგობრები ვიცი ისინი Skype-ში და მე მოუტევი ესე რომ იყო ესე იყო გახარებული იყო თვითონაც მე მომიყვა რომ აი იფიქრე როგორ დაეკრაი ესო ჯვარზე შენტი მოკლედ ნაბიჯ-ნაბიჯი ავყევით ყველაფერს ამას და დასკვნა ერთი მაქვს გაკეთებული რომ უღმერთოთ არ შეიძლება ცხოვრება ვერ იცხოვრო სულ იმას ფიქრობდი რა მიშველება ბავშვებს რა ეშველება არა არა მეგობრო რომ ბავშვებს რა ეშველება კი არა ყველას ეშველება ჩვენ რა გვეშველება თუ არ მომინანიეთ და ისე გადავედით სხვა ცხოვრებაში ყველას ეშველება ჩემი პირველი მონანიების მერე რა თქმა უნდა მე არ ვამოფრო ცოდვას აღარ ჩავდივარ და ცოდვას აღარ ვაკეთ იმის შემდეგ ჩემი გული არის დახალისებული და ზოგჯერ ვფიქრობ რომ ძალიან მაგრად ხო არა ვარ აღფრთოვანებული და შეცდომაში ხო არა ვარ მეთქი შესო მაგრამ არა იმიტომ რომ მე მზად ვარ ახლა როგორც ფიზიკური პირი ყველაფრისთვის რასაც ღმერთი აირჩევს დავრჩე ამ ცხოვრებაში დავრჩე არ დავრჩე გადავიდე ღმერთის იმედით უნდა გადავიდე ღმერთთან უნდა გადავიდე მის სიხარულში და სიყვარულში უნდა გადავიდე ისე თუ არ იქნება ეს ღმერთის ნება და დავრჩები ამ ქვეყანაზე არ მინდა იმიტომ არ მინდა რომ ეშმაკის ცხოვრებით ნაცხოვრებით ცხოვრება არ ვარდა და ცუდია და არ მინდა იმიტომ რომ ჩემი შვილები მინდა რომ გაიზარდეს იესო ქრისტეს სახელით მის გზაზე იარონ და არ ჩავარდნენ ისე განსაცდელში როგორშიც მე ვარ ჩავარდნილი კიდევ მინდა გითხრათ ის რომ სანამ დრო არის მოძებნეთ ისეთი ხალხი რომელსაც უყვარს ბიბლია რომელსაც უყვარს
იესო ქრისტე, დაუმეგობრდით, ისწავლეთ იესო ქრისტეს გზაზე სიარულ. მე პირადად იმდენად მომეხმარა, იმდენად დამეხმარა, ჯერ ბატონი რეზო გამომიგზავნა მისი სურვილის შესასრულებლად. მე თვითონაც ეხლა ისე ვარ, რომ სულ მინდა, რომ იესოზე ვილაპარაკო, სულ მინდა, რომ დავამოწმო იესო ქრისტეს. ჩემზე ვერავინ ვერ იფიქრებდა, ხა მე ორი თვის წინ მომივიდა თავზე ესეთი რაღაცა. ვერავინ ვერ იფიქრებდა, რომ დღემდე კარგად ვიქნებოდი. მაგრამ ღმერთის ძალით, ღმერთის შეწევნით ჯერჯერობით კარგად ვარ. მე რაც მოხდება, ღმერთის ნება იყოს. არა მაქვს პრეტენზიები. და მთავარი არის ღმერთის გზაზე სიარული, ვისაც უნდა. მთავარი არის ღმერთის სიყვარული. წმენა იმედი, რომ ის დაგეკეთებს ყველაფერს იმას, რაც საჭირო არის შენთვის. აი გალატელთა წერილში წერია, მე უკვე აღარ ცოცხლობ, არამედ ქრისტე ცოცხლობს ჩემში. ახლა რომ ხორციელად ცოცხლობ, წმენით ცოცხლობ, ღვთის ძეში, რომელმაც მე შემიყვარა და თავი მისცა ჩემთვის. აი მარტო აი ამას რო იფიქრებ, რომ იესო ქრისტემ თავისი თავი გასწირა ჩემთვის, შეიძლება ასეთ ღმერთს სურვი შეაქცია და აკეთო ისეთი საქმეები, რაც მისი მოსაწონი არ არის, შესწირა თავი ჩვენთვის და ამის უარყოფა არ შეიძლება, ამის პატივისცემლობა არ შეიძლება. ღმერთი სხვას რას გწოს? ვიყოთ გაძლიერებული სულში, ვიყოთ მის სიყვარულში გაძლიერებული და ვაკეთოთ საქმეები მისი მოსაწონი. ამიტომ ჩვენ სიმართლით უნდა ვიცოცხლოთ, უნდა ვიაროთ ქრისტეს გზით, იმიტომ რომ რჯულით ვერავინ ვერ გამართლდება. იესო ქრისტე მოგცო მამამ, რომ გქონდეს სიცოცხლე. აი აქ წერია კიდევ ისევ გალატელებში ცხადია, რომ რჯულით ვერავინ გამართლდება. ღვთის წინაშე ვინაიდან მართალი იცოცხლებს წმენი. ესე იგი, თავი არის რწმენა. გავიანალიზოთ ისო, მართლა არსებობს იესო ქრისტე და წამს მისი. დავდიოდი ადრე მართლმადიდებლურ ეკლესიაში და როგორც ერთ-ერთ ლექსში არის ნათქვამი, რაც შეიტანა ისე ის გამოიტანა, წავიდოდი ეკლესიაში, მოვიდოდი, არც სწავლება, არც არაფერი, ამ ხატებზე კოცნა, სანთლები, სანთება, აბსოლუტურად ბიბლია არ უთხოვია ერთხელ ვინმეს, რომ ბიბლია გადაშალე და წაიკითხე, რომ წეშმარიტ ქრისტიანობა ისწავლო. მეგობრებო, ქიმიას ხომ ვერ ვისწავლით, ისე თუ ქიმიის სახელმძღვანელო არ გვექნა და ვინმე არ გვასწავლა. ვერც ფიზიკას ვისწავლით, თქო, ვერაფერს ვერ ვისწავლით სახელმძღვანელოს გარეშე. ქრისტიანობის სახელმძღვანელო რა არის? ქრისტიანობის სახელმძღვანელო არის ბიბლია. ყოველ ხარ ვინმე მართლმადიდებლურ ეკლესიაში ალბათ ვინმე შეოდესმე უთქვია, რომ ბიბლია წაიკითხე, ხო? ვინმე შეოდესმე უთქვია, რომ წაიკითხე და თუ ვერ გაიგებ მეაგიხსნიო? დასაგიცეს იგივე თვითონ არის ის ბიბლია, რაღაც ორი ნაწყვეტი ალბათ რაც მათ აწყობს აქვს დასავლი და სხვა არაფერი. მე აქ მოვედი, რაც ბატონი რეზო გავიცანი, ბიბლიას ხელი მოვკიდე, დავიწყე სწავლა, გავიგე შავი და თეთრი, განვასხვავე შავი და თეთრი ერთმანეთისაგან. ასე რომ ჩემი მიზანია ის, რომ დავამოწმო რა ძალა აქვს ბიბლიას და რა ძალა აქვს უფალ იესო ქრისტეს და რატომ უნდა მოვკიდოთ ხელი ბიბლიას. აი ჩემი ცოცხალი მაგალითი არის ესა. დაკარგული ვიყავი ამ სამყაროში, დავხროდი იქეთ აქეთ და აი ამ ბატონმა რეჟიმ რომ მომკიდა ხელი, ესე ვთქვათ, ნელა-ნელა ისე შევიცვალე ჩემი ხასიათებით სხვების მიმართ, მოქმედებების სხვების მიმართ და ასე შემდეგ. მეგობრებო, ჩემი საუკეთესო წლები არის აი ეს ერთი წელი და ნახევარი, რაც ვიჩნობ ამ ხალხს, გვერდში მიდგანან, გრძნობს სიყვარულს, სითბოს. იმას კი არა რომ შევალთ ეკლესიაში და აქეთ რო გამოვალ, უი იმას კაი ბრილიანტის ბეჭედი არეკეთა, იმას კაი შუბა არეცვა, უი ის როგორ იყო ჯოჯოსავით მართლმადიდებლურ ეკლესიაში რო დავდივა, ეს არის მთავარი თემა. ვის რა ბრილიანტი ეკეთება, ვის რა შუბა ეცნევა და ვინ მეტე ფულს ჩააგდებს. ასეთი ეკლესია, ასეთი წმენა არ გამოგვადგება. ნამდვილი ღმერთი არც ოქროებშია და არც ბაჯაღლოებში და არც შუბებში. უნდა მოძებნოთ ღმერთი. ასე რომ მეგობრებო, ჩემი რჩევა არის რომ მოუძებნოთ ნამდვილი ცოცხალი ღმერთი. როგორც წეხან გითხარით მართლმადიდებლურ ეკლესიაში, ბოლოდ კოცნები, პირჯვრის გადასახვა,
მხოლოდ სანთლების ანთება ამ საწყალმცველებულებს მიწაშიც არაჩერებენ ამოთხარეს რევი საფლავიდან მიწა ხარ და მიწა ძწევე უნებია და ეს მიწიდან ამოთხარეს ისიც არაცადეს ადამიანს რომ დალეულიყო მიწაში რას გვაძლევს ცოცხალი ღმერთი ჩვენთვის არის იესო ქრისტე იესო ქრისტე გაცოცხლდა ისე ზიარა სიკვდილს წარეს სიკვდილს და ჩვენ თავი შესწირა ვინ გააკეთა ასეთი რომელმა წმინდანმა გააკეთა ესე ვინ შესწირა თავი ჩვენი გულისთვის თუ შესწირეს თავი ალბათ ღმერთის გულისთვის შესწირეს და ალბათ თავიანთი თავის გულისთვის შესწირეს და აი შენთვის პირადად ვინ შესწირა თავი მხოლოდ იესოს შეუძლია იყოს ესეთი ძლიერი და მხოლოდ იესოს შეუძლია ჩვენი ხსნა ამიტომ მეგობრებო გირჩევთ რომ მოძებნოთ ცოცხალი ღმერთი და ჩვენი გზები დავასწოროთ იესო ქრისტეს გზებზე მე პირადად ბევრი რამე შეიცვალა ჩემ ცხოვრებაში იესო ქრისტეს გაცნობის შემდეგ ჩემი ხასიათები ჩემი მოქმედებები უფრო თავშეკავებული გავხდი თავდაბალი გავხდი და ის სიამაყე ის ჩემი ეგო უკან ჩავძიე აი ამიტომ გირჩევთ მეგობრებო იმ ხატებს და ხელთქმნილებებს ინოცემ თაყვას მართალი იესო ქრისტეს ცოცხალი იესო ქრისტეს თაყვანი რომელიც ამბობს თუ არა ჩემითო ვერავინ მიგიყვანთო მამასთანო წაიკითხეთ ბიბლია მოეგეთ გონს მე პირადად სანამ ბიბლია წავიკითხე და სანამ არ გავიცანი იესო ქრისტე ჩემი ცხოვრება შვიდე იყო არ ქონდა აზრი აი ხა იესო ქრისტეს რო გავიცანი ყოველ საღამოს ველოდები როდის ჩაერთვა ბატონი რეზო სკაიპში როდის მომატვდეს რაიმე ინფორმაცია ღმერთზე ხელი სიხარულით ველოდები მეგობრებო მოძებნეთ მართალი ღმერთი იმას კი არ გეუბნებით რომ ამდამაინც მოგწანდით ბატონ რეზოს მოუსვით არა მე როგორც ქრისტიანი თავსდებ რომ ქრისტიანი ვარ მე ბატონმა რეზო დამაყენა ამ გზაზე განათვითონ არა ღმერთის სურვილი იყო და ბატონი რეზო იყო წუწელი რომლის მიხედვითაც ღმერთმა საქმე გააკეთა ეს ჩემი ავადმყოფობა ეს ჩემი უბედურება დაახლოებით 6 წელია სვალო და წელს ყველო აი ძალიან შემიტკაცუნა სახეში და აი ესე სერიოზული ის სილა გამაწნა ბატონი რეზოს მეშვეობით კიდე ერთხელ ვამოწევ ამას ბატონი რეზოს მეშვეობით რა თქმა უნდა არა ბატონი რეზო დამტარი წუწელი იყო იესო ქრისტეს მეშვეობით ძალიან ბევრი რაღაცა გადავიტანე და გადავლახე უფრო ლამაზად და უფრო კარგად. ყველაფერი ღმერთით იწრება და ყველაფერი ღმერთით თავდება. თავარია გარდაიცვალო ღმერთში, გადახვიდე ღმერთთან. თორე გარდაცვალებით ბევრი გარდაიცვლება, მაგრამ მივა ღმერთთან იქნება აღდგომა მისთვის. აი სამთავარი, ამიტომ გეუბნებით მეგობრებო, რომ მობილიზაცია გაუკეთეთ ჩვენს გონებას და მოძებნით ღმერთი 1000 უბედურებას ძებნით ყველაფრისთვის გვაქვს დრო კომპიუტერისთვის წიგნის წაკითხვისთვის ტელევიზორისთვის დღეში ნახევარი საათი რომ დაუთმოთ ღმერთს შენს მომავალს გაიუმჯობესებ და შენს მომავალ აღდგომაზე იფიქრებ და შენს მომავალ აღდგომას გარანტირებულს გაიხდი ამიტომ გეუბნებით მეგობრებო მოძებნით და დაიახლოვეთ ღმერთი დაიახლოვეთ გახსენით გულები მინდა ამით დაგემშვიდობოთ, რომ თავარია ყავდეთ ღმერთი და თავარია რომ თქვენი ღმერთი არ იყოს ხატები, არამედ იყოს მართალი, ცოცხალი იესო ქრისტე. მას ყველაფერი შეუძლია. ის რაც ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია. იესო ქრისტე არის ჩვენი ცხოვრების, ჩვენი მომავალი ცხოვრების გარანტი. ამიტომ მივენდოთ, იესო ქრისტე იყოს ჩვენი ღმერთი. იესო ქრისტე იყოს ჩვენი მომავლის განკარგებელი და ჩავაბაროთ ჩვენი სიცოცხლე მას. მასზე უკეთესი, მასზე ძლიერი, მასზე მოსიყვარულე, მასზე კარგესი ამ ქვეყანაზე არ არსებობს არავინ, არც ბერინი კოროზი და ასე შემდეგ. თავი არის ჩვენი მხრივ, მისი სიყვარული, დობა, მთელი ხელებით, მთელი ძალით მას უნდა ჩამოვეკიდოთ და უნდა ვიყოთ მისი სიტყვის შემსრულებლები. ასე რომ მეგობრებო, მთავარი არის ჩვენი რწმენა
და ჩვენი წმენა უნდა იყოს იესო ქრისტე და არა ის, რომ შევდივართ ტაძრებში, ვანთლებთ სანთლებს, კოცნით ხატებს. წმენა არის ღმერთის და ეს წმენა არ უნდა იყოს როგორც ისეთი, როგორც ვთქვათ მართლმადიდებლურ ეკლესიებში ხდება, წავლენ განსაზღვრულ დროს ვიღაცის დაწერილ ტექსტს აიკითხავენ სალოცავად და გამოვლენ კმაყოფილი, თვითკმაყოფილები. არა მეგობრებო, რანაირად ღვთის დაწერილი ტექსტით შენ რანაირად გამართლდები იესო ქრისტეს და შენი სატკივარი დაწერა მან, შენ შენი სატკივარი უნდა მიუტანო იესოს, შენ შენი გულიდან ამონახეთკი უნდა მიაწოდო იესოს, რომ გაკურთხოს და გაგიძლიეროს რწმენა. რწმენაა მთავარი და ღვთის დაწერილ ლოცვებში შენი ნაფიქრალი სად არის, შენი რწმენის ჩვენება სად არის, არ არის. ამიტომ მოძებნოთ მართალი ცოცხალი იესო ქრისტე, მოიყაროთ მოკლედი მის წინაშე და აჩვენოთ თქვენი რწმენა, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, მართალი რწმენით იცოცხლებს. ხო და რწმენა თუ გექნება და ღმერთის სიყვარული თუ გექნება, ის შენ გადმოქმედებს და მართალი იცოცხლებს რწმენით. რწმენა თავი არის, რომ გწამს, რომ არის იესო ქრისტე, რომ გწამს, რომ ის ეწამა ჩვენთვის, რომ გწამს, რომ ის არის ერთადერთი ღმერთი, რომელსაც შეუძლია ყველაფერი. გალატელთა წერილში წერია აი რწმენაზე ძალიან კარგად, გალატელთა 3:2-ში. ხოლო ეს მსურს ვიცოდე თქვენგან, ჯულის საქმეებით მიიღებ სული თუ რწმენის შესმენით. ნუ თუ იმდენად უგულურ მიხართ, რომ სულით დაიწყეთ და ახლა ხორცით ამთავრებ, ამაოდ იტაჯეთ ამდენი, მეტა მართლაც ამაოდ, სული მოგცა თქვენ და თქვენ შორის, სასწაულებს ახდენს, ჯულის საქმეებით აკეთებდა ამას, თუ რწმენის შესმენით. ძალიან კარგად ამბობს, რომ საქმეებით არ გამართლდები. არაფერი არაა, რაც არ უნდა გააკეთო, თუ არ წამს, რომ იესო ქრისტე არის შენი მეფე, რომ იესო ქრისტე არის შენი ღმერთი, არაფერი არ გაგამართლებს. არაფერს არ ექნება აზრი, თუ შენ არ იქნები წმენით იესო ქრისტეში. შემდეგ გავაგრძელებ ცოტაზე. ცხადია, რომ ჯულით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე, ვინაიდან მართალი იცოცხლებს წმენით. ქრისტემ გამოგიხსნა ჯულის წყევლისაგან და გახდა წყეული ჩვენს ნაცვლად. ვინაიდან დაწერილია, წყეულია ყოველი დაკიდებული ძელზე. აი, რამხელა რამეს გაუძლო ჩვენი გულისთვის და ჩვენ მივდივართ მართლმადიდებლურ ეკლესიებში და წმინდა ნიკოლოს, წმინდა მარიამს ვიამბორები და მარტო მკვდარზე თუ უნდათ რომ ვინმე სანთელი ანთოს, წავაი კუთხეში და იესო ქრისტეს ხატი როა კუთხეში და ანთებს იქ სანთელს. მეგობრებო, გამომხილდეთ სუკოლა, გონზე მოვეგოთ და მოვძებნოთ მართალი იესო ქრისტე, ჩავეხუტოთ, ჩავმოგუჯოთ ხელები და არ გაუშვათ. მე ჩემი პირადი გამოცდილებიდან მაგას გეუბნები, მე ჩემი სულის ამონახეთკიდან გეუბნებით ამას, იპოვეთ მართალი იესო ქრისტე. წმენა მოსმენისაგან და მოსმენა ღმერთის სიტყვისაგან. ესეა ნათქვამი ბიბლიაში. აი თქვენ მოუსმენეთ უკვე ამას. არ ვიცი ხოლმე მსმენელი როგორ აღიქვამს ამას. მეც მოუსმენე ამას. თქვენთან ერთად პირველად მოუსმენე და საჭირო ჩავთვალე ჩემი რაღაც გარკვეული მოსაზრებაც მეთქვა. მე მხარში ვუდგევარ ლიას, მე მადლობელი ვარ ლიასი, რომელიც მართალი ხშირად ახსენებს ჩემ გვარდასახელს, ცოტა თუ ხერხულად აღვიქვეს, მაგრამ ამ ეტაპზე, ამ მდგომარეობაში ლიას მე ყველაფერს შეუმდობ, ვაპატებ ჩემ უხერხულობის განცდა აღქმისა ჩემებისა, ისედაც როგორი საქმე წარმოდგენა მამას და მამის ჩემს სახელს, ცოტა შეიძლება სხვანაირად ჭერდეს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ ამ მდგომარეობაში გაბოდონ ლიას ყველაფერი ეპატიება ღმერთმა. ისმენელ ლიას ახსარება, შეეწია მას, დაეხმარე. არავინ არ არის მისი მშველელი არ და შენი საღმერთო. იესო, რომელიცაც ხაზგასმით უფრო მეტი მედიტაცია თქვენგან აქვს, რა თქმა უნდა, პირადად არავინ არ იცნობს შენს პიროვნებას, იესო, მაგრამ ხო იგრძნო პიროვნებამ თქვენი წერილის მეშვეობით, რომელსაც იგი ციტირებას დღეს აი ამ წუთში ახსენდა. შეეწია. შეიჭერი მის ცნობიერებაში, მის გულში მოაბრუნა და გაუადვილა ის ტანჯვა, რომელიც მას თან ახლავს. იყო შენება და ეს დედა, რომელიც ამ წუთში ფუნქცია დაკარგული აქვს დედობის ამთლიანთა განიცდის,
შენი ნებისმიერ დააბრუნე შვილებთან და თუ ჩათვლი საჭიროდ მიიღე კიდევაც, მაგრამ არა როგორც ცოდვილი, არამედ გამოსყიდული რამე თუ თქვენ ჩვენ იესო ჩვენთვის ყველასთვის ჯვარზე გაიკარი და ყველას გვახსოვს ეს ლიამაც ეს გაიხსენა და სადაც ორი ან სამი შეიკრიბება თქვენი სახელით, შენი სახელით, თქვენ ზედადაც დავემოწმები, თქვენც კი მყოფებით. ზმენას ვიტოვებთ, რომ ამ ეტაპზე ამ ჩანაწერსაც უსმათ იქნები და ღმერთო შეეწია, შეეწიელეს, გაუადვილე, გაუადვილე დარჩენილი ცხოვრება კიდე. სასწაული უამრავი გაკეთებია და ხმენ სასწაული, ცოტა ხნით კიდე გაუხანგრძლივოთ გალბატონია სიცოცხლე და უფრო მეტად დაამოწმოს თქვენი სიყვარული მთელი კაცობრიობის მიმართ. ღმერთო ესვინე ლიას აღსარებელ ლოცვა და შეეწია ჩემს სიტყვასაც. მამის, სული წმინდისა და შენი სახელით ესო, ამინ.